ქართული ფილმი ვენეციის კინოფესტივალზე რუსუდან ჭყონიას ფილმს გაიღიმე ვენეციის 79 ფესტივალზე უჩვენებენ. რეჟისორისთვის და მსახიობებისთვის ფილმის მიწვევა მსოფლიო დონის კინოფესტივალზე საკმაოდ მოულოდნელი აღმოჩნდა. საქართველოს, საფრანგეთისა და ლუქსემბურგის ერთობლივი ნამუშევარი 500,000 ლარი დაჯდა. ამ ფილმის დაფინანსებას რეჟისორის 7 წელი ელოდა. ამ ფილმის რეჟისორიც, პროდიუსერიცა და სცენარის ავტორიც ის ადამიანია, რომელიც ფილმზე უჰონორაროდ მუშაობდა. დატვირთული დღის გრაფიკის გამო გადაღებებს ღამის 11 საათზე იწყებდა და მსახიობებსაც მინიმალურ სახონორაროდ ახას უხდიდა. გაიღიმე რუსუდან ჭყონიას მეოთხე ფილმია. 7 წლის მანძილზე ვეძებდი ამ ფილმისთვის თანხას და როდესაც საბოლოო ჯამში კინოცენტრიდან დახმარება მივიღე, ანუ კინოცენტრში მოვიგე კონკურსი და შეძელი გადაღება, ვიყავ ძალიან ბედნიერი. განსხვავებული ისტორიის, სოციალური სტატუსისა და გემოვნების ქალბატონები სილამაზის კონკურსზე გასასვლელად ემზადებიან. აქვთ მიზნები, რომელთა მიღწევის საუკეთესო გზად სწორედ კონკურსში მონაწილეობა მიაჩნიათ, თუმცა მოვლენები ფილმში სულ სხვაგვარად ვითარდება. სულ ფარსში აღმოჩნდებიან ეს ადამიანები, რომლებიც იწყებდნენ ძალიან დიდი იმედებით და ყველაფერი იწყებოდა როგორც არჩეულებრივი ამბავი და ბოლოს აღმოჩნდებიან სულ სხვაგან მოხდნენ. თამარ ბუხნიკაშვილი 10 კონკურსანტი ქალიდან ერთადერთია, რომლის შესახებაც რეჟისორმა წინასწარ იცოდა, რომ ფილმში თამაშ შესთავაზებდა. დანარჩენი 9 გმირი, დამღლელი და 6-თვიანი კასტინგის შედეგად შეირჩა. იცით რა არის? თავიდან რომ წავიკითხე სცენარი, ძალიან მომეწონა, ძალიან ძალიან. თან იშვიათია მე რა ესეთი კარგი როლები ქალის. და მე რა ამას რო დავამატოთ ის რომ ესეთი კარგად დაწერილი სცენარი, ნუ ძალიან მომეწონა. თან ყველაზე კაი ის მომხდარა რომ რაც თვითონ რუსომ მკითხარა, აბა რომელ როლს ითამაშებდი და მე ვუთხარი რომ აი რომელი მოგეწონა და მე ვუთხარი ირინა და აღმოჩნდა რომ ისიც ფიქრობდა რომ ეს როლი მეთამაშა. ვენეციის კინოფესტივალზე ქართული ფილმი 3 წლის წინაც უჩვენეს. რეჟისორის საომე ალექსი მესხიშვილის ფილმმა ბედნიერება მასში სპეციალური პრიზი მოიპოვა. ეს ფილმიც ქართველი ქალების მძიმე ცხოვრებას გადმოსცემდა და პოლიტიკურ-სოციალური შინაარსის იყო. ერის ღირსება